მოგესალმებით, მეგობრებო. აბა, როგორ ხართ? ახლა უცხოთ ამას ამოვრეცხავ. აფას. აუ, მიიწვა ესენი. ნაპირებზე. მიკრობილი აქვს ისინი. ეს თაფა არ იკრავს და არ მინდა რომ დავაზიანო, ანუ ბლინჩიკებს უკიდე გავაკეთებ. ამაზე გამოვაცხე მაშინ ბლინჩიკები და საერთოდ არ მიიკრა. მოკლედ დღეს მეგობრებო, წესით უნდა ვემზადებოდე ბალისთვის დასასვენებლად გასასვლელად რა, მაგრამ ან თურქის ქალმა ისევ გადასდო, ანუ 4 შაბათიდან შაბათისთვის გადამიდო რა. ბალპარასკებია, ხვალ უნდა გავსულიყავი წესით, მაგრამ ეხლა დაურეკია იმისთვის, ამის გოგოსთვის და უთქვია შაბათს მოვალ. მე ვთქარი შაბათს აუცილებლად მოვიდეს, თქვენ იმიტომ რომ ჩემი საქმეები მაქვს, კაცო, საქმეზე ვარ მისასვლელი. ვახ, კვირას კიდე არაფერი არ მუშაობს. და შაბათს მაინც არ აუშავს. მეც ხო ხელი მეშლება რა. დღეს ვათვარიელებდი, ინტერნეტში შევედი. აი, ტრენდიოლი როა, ხო იცი, ტრენდიოლზე შევედი და უბრალოდ ფასები მაინტერესებდა. რა ღირდა? დანაჩანგლების ნაბორი, დანაჩანგლები, კოვზები. ეს მაინტერესებდა რა. არ არის ახლა იაფი სიმართლე, თუ გაინტერესებთ მაინც და მაინც. ყველაფერი ძვირია, მაგრამ მაინც ხელმისაწვდომი ფასებია, ასეა თუ ისეა. მაგრამ ზატო იყიდი ხარისხიან. ყველანაირი ხარისხისაა, მეგობრებო, მაგრამ გამოვარჩევ ერთს. აი, ამათა აქვთ, ჩვენ გვაქვს სხვათა შორის ეს დანაჩანგლების ნაბორი, ეხლა ყოველდღიურად რასაც ხმარობთ. აი, მე ისე მომწონს, ისეთი, აი, სადა და ხარისხიანია, გაჩვენებთ ახლა აუცილებლად. მოიცადეთ. უნდა გაჩვენოთ ჩანგლები და დანა. ნახეთ, მეგობრებო. აი, ესეთი ფითქინებია, სულ არ შავდება. არის ისეთი მეტალის ღიპი, როგორ მაქვს გადმოგდებული, მოკლედ ნაჭამი ძვარი, ახლა როგორ შემეთქო, ხაჭაპურების ჭამა, მაგრამ არ აუშავს. დღეს უკვე ნორვალდეკი დაკლებული ვიყავი ჩემი დეტოქსის წყალობით, ალბათ. ალბათ არ ვიცი, დეტოქსით დალეული მაქვს უკვე და წულის წინ დავლევ კიდე და ვსიო. იმასაც გაჩვენებთ, მოიცადეთ. ჯერ ამაზე ვისაუბროთ. ნახეთ, მეგობრებო, როგორი ფითქინებია და არ არსებობს, არ შავდება. და როგორია, იცით, ნახეთ, ეს ადგილი, აი, მატოვია რაღაცნაირი, ხედავთ? და ეს თვითონ პრიალა, აგრეთვე ჩანგლებიც, აგრეთვე აი ეს პატარა კოვზები ნაბორში შედის. აი ესეთი დიდი დანები და პლუს იმისი, რა ქვია, დესერტის დანებიც მოყვება და პლუს დესერტის ჩანგლებიც. ძალიან მომწონს. სადა, ხარისხიანია და აი ყოველდღიურად გამოსაყენებლად ძალიან კარგია. იცით რა აწერია ამას? ჯუმბოს ფირმა, მეგობრებო, ჯუმბო აწერია, თქვენ ვერ დაინახავთ ახლა. იმიტომ რომ ფოკუსირება სახდეს. ჯუმბო აწერია და მეტალის ნომერი, როგორც ერთ-ერთმა მაყურებელმაც აღნიშნა, 18-10 უნდა ეწეროს და 18-10 აწერია ზუსტად ამას. ეს არის ხარისხიანი მეტალი. არის მეტალები, რომლებიც შავდება, საშინლად შავდება. გახსოვთ, მე ძველ სამსახურში ვიყავი იმითი ჯიფით გავაპრიალე. კი, პრიალდება იმ წუთას, მაგრამ მერე ისევ შავდება, ანუ სისველე წყალში რომ მოხდება, ისევ შავდება. ამიტომ მინდა რომ ესეთი ნაბორი ვიყიდო, ხარისხიანი ნაბორი. ეხლა მე გაჩვენებთ იმ მეტალს ზუსტად, რომელიც შავდება. როგორ შავდება გაჩვენებთ. სად არის ის ქვაბი? მოიცადეთ. ესეც ამოსალაგებელი მაქვს მე მანქანა. დაიცადეთ, კაცო, სად არის ის ქვაბი? სადა მაქე? მაცი ვარ შემიდევს რამე, ვითო?
არა. აქ უნდა იყოს. აი. ეხლა გაჩვენებთ. აი. ნახეთ. ეხლა კამერა ვერ გადმოსცემს, მაგრამ შავია შიგნით. ძალიან განსხვავდება. ნახეთ. წყალში მოხვედრისას აი ესე შავდება. არ ვიცი როგორ გაჩვენოთ. კიდე აი თუ დააკვირდებით, აი მუქია. ნახეთ გარედან როგორ განსხვავდება. შიგნიდან აი ესე შავდება. ეს მიანიშნებს იმას, რომ ეს არის უხარისხო მეტალი, ანუ რაღაცაა შერეული ისეთი და ამას 18-10 არაწერია სხვათა შორის, არაფერი არაწერია. და ეხლა გაჩვენებთ იმ ქვაბებს, რომლებიც არ შავდება. აიცადეთ, არა, ესეც შავია. ესეც შავია. აი, ეს მეგობრებო. აი, ესენი, ამას აწერია 18-10. კი, ამას აწერია 18-10 და ეს არ, ნახეთ, რამხელა განსხვავება. აი, თქვენ თვითონ დაინახავთ განსხვავებას. ნახეთ. ეხლა კამერაში იმდენად არ ჩანს, მაგრამ მე რო ვუყურებ, აი, არ ვიცი, რადიკალური განსხვავებაა ძალიან. შეხედეთ, რამხელა განსხვავებაა, ხო? აქედანაც, ნუ აქ გარედან იმდენად არ ეტყობა, მაგრამ გარედანაც განსხვავდება. ნახეთ, ხო? რამხელა განსხვავებაა, ხო? ხვდებით? აი, ეს არის ეს კოლზებიც, იგივე მეტალით ამზადებენ კოლზებსაც, ჩამჩები ის და მიანიშნებს, აი, ეხლა უფრო აი შავია. გაახეხავ, გააპრიალებ ჯიფით და იმით, ხო? მაგრამ მე ისევ შავდება. ასე რომ, მეგობრებო, ის რაც ერთ-ერთმა მაყურებელმა თქვა, რომ 18-10 რომელსაც აწერიაო, ეს ქვაბები არის ხარისხიანი და იცოდეთ. და რომელსაც საერთოდ არ აწერია ციფრები, ჯობია რომ არ იყიდოთ. აგრეთვე მოიცადეთ, ამათ ეხლა სულ ისეთი მეტალები სააქვთ ხალხო, რომ ხარისხიანებია. აი ესეც მეგობრებო, აი ნახეთ, ლაპლაპი გაუდის, შეხედეთ. არ შავდება და ამასაც 18-10 აწერია. მე მგონი მოიცადეთ. აი აქ აწერია, აი 18-10. და უნდა გავითვალისწინოთ ესეც. ქვაბებიც იგივენაირად მინდა რომ შევიძინო. მე ვსათვარიელებდი ქარაჯა ესეთი ბრენდი არის. ქარაჯა, ემსა, ქორქმას, რა ვიმე, აი ძალიან ძალიან ბევრი ისინია ბრენდებია ისეთი, ნუ ხარისხიანები. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, ბრენდებს შორისაც არსებობს აი ეს უხარისხო მეტალი, ანუ ურევენ, რაღაცა სურევენ, მაგრამ ქარაჯაში ვნახე, უფრო სწორად მე ერთ-ერთ ოჯახში ვმუშაობდი და მოიტანეს ახალი ქვაბები. ანუ ახალი ქვაბები იყიდეს და ერთი წუთით ეს შევალაგო. ოღონდ არ მახსოვს რომელი ბრენდი იყო. შემოვატყიალო. თუ აი რაღაცნაირად მე მგონი აი ბუნდოვნად მახსოვს, ძალიან ქარაჯა თქვა, ისეთი კარგი ფორმის ქვაბები იყო. უცხო რაღაცნაირი განსხვავებული და რო ვათვარიელებთ ინტერნეტში, ძალიან ძვირი ღირდა ხალხო, ძალიან ძვირი ღირდა 10.000-ები და 11.000-ები და რავი, მაგრამ აი როგორი ქვაბები იცით? სამუდამო ქვაბები რო იტყვიან, რო არ გაგიფუჭდება, არ გაშავდება. ანუ ამის გარანტია გაქვს. თან აქ რო ყიდულობთ, ამის გარანტიას გაძლევენ ხალხო, ამ ხელაფასს რო გააძლევთ, ხო, რომელია ფიქრობს, ხო? და არ ვიცი რა, ესეც მინდა, ეს დანაჩანგლებიც მინდა, ნაბორი. ანუ ხარისხიანი ის, რაც ყოველდღიურ ხმარებაშია, ხო? აი ესენი მინდა, რომ ხარისხიანი ვიყიდო. ორა არ ვიცი, რამდენად შევძლებ, რამდენად შევწვდები ამ ყველაფერს. ესე უცბად ვერ ვიყიდი, რა თქმა უნდა. ამას ხო ფინანსები უნდა და დრო, ანუ
ფინანსებს კიდე დრო უნდა რომ ჩაედიო, ხო? მოიცადეთ, ესეც შევი გამოვიღო ბარემ. შევდო. აი ეს ჩამჩაც მოყვება, აი ამ კოზების და ნაბორების, აი მანქანას უნდა ხლახან სამოვიღე, ნახეთ. ესეც ეგეთი მატოვია. აქ პრიალია, პრიალებს, ესეც ჯუმბოსია და 18-10 წელი. ანუ იმ ნაბორისაა. ხო და ამის გოგოს უნდა შევეკითხო ერთი. სად იყიდა ესენი, სად შეიძინეს თუ ახსოთ, თუ ახსოვს, რა ვიცი. ხო და ვიყიდი. არ ღირს მაინც და მაინც ძვირი. 30 ფარჩა, ანუ 20 ფარჩა, 30 ცალი. 30 ცალში შედის დესერტის ჩანგლები, დესერტის დანები, ჩოვლებრივი დანები, ჩანგლები, კოვზები და პატარა კოვზები და ჩამჩები და ისინიც. ეს კარგი ნაბორია, ეს ძალიან მომწონს ეს ნაბორი. მოდა ნახოთ, აბა რა ვიცი. აგრეთვე აი ესეთ ესენიც მეგობრებო, არის ისეთი მეტალის, რომელიც, მაგრამ ამას ციფრები არაწერია და რა უნდა გაიგო? გური ხარისხისა. აი ამას არსად არაწერია. მაგრამ არ შავდება, ესეც არ შავდება. იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში გვაქვს ესენი. ხო და აბა რა ვიცი, თუ ეხსომება ამის გოგოს მითხოს, აბას ვიყიდი. არ გამენანება ფული ესეთი ხარისხიანი იმეებისთვის. ეხლა კი გვაქვს ჩვენ საქართველოში ეხლა ბავშვები ხმარობენ ყოველდღიურად. მე ადრე ორიფლეიმში ვიყავი, აქ თურქეთში გაწევრიანებული. მაშინ ჯერ კიდე ჩემი ბიჭი 12 წლისა იყო. მაგ პერიოდში ვიძახი რა. და ორიფლეიმიდან რო ვიწერდი ხოლმე რაღაცებს, ფას დაკლებით, ძალიან ძალიან შეღავათ ფასში მომივიდა. ну сачукрат итлеба фактурат, თუმცა ძალიან ძალიან ხელმისაწვდომ ფასად იყო. თეფშების ნაბორი, ანუ საუზმის ნაბორი, თეფშები იყო, კიდე ესე 4-5 რაღაცა მოყვებოდა, 2 თასი მოყვებოდა, 6 ცალი თეფში, 6 ცალი ჩანგალი, 6 ცალი ის რა ქვია, დანა. ამ ჩანგლებს და დანას ჰქონდა ფერი, ფერი არის ცისფერი. მე აი საქართველოში თუ როცა ჩავალ გაჩვენებთ იმ ნაბორს. ცუდი ხარისხის არა, მაგრამ ნუ უკვე აი დაიფშხალასავით, ანუ დაიბზარა თითქოს. ხო იცით რაღაცნაირად თუ იფშხალება. ეგეთი გახდა ეს თეფშები. ხო და ასია თუ ისია, ნუ ვიყენებდი. ვიყენებთ უფრო სწორად. დღესაც არის გამოყენებაში ეს ჭურჭელი და მინდა რომ მასაოქნა, რა ქვია, ცოტა ნორმალური რაღაცა ვიყიდო რა. ხარისხიანი. მოკლედ ნელა-ნელა იქნება რა ყველაფერი, მეგობრებო. მაგრამ მაინც კიდე კარგად გავართვი ყველაფერს თავი, მეგობრებო. აი ესე ჩემი ბიჭი რო გადავიდა ქირით საცხოვრებლად, ხო? პირველად ჯერ სანამ ცოლს მოიყვანდა მაგ პერიოდს ვიძახი, მე აბსოლუტურად ყველაფერი მქონდა ჩემი. აი წარმოიდგინეთ, ის დანა ჩანგალიც კი აი ორი ფრეიმისგან საჩუქრად რომ მომივიდა, იმ დანა ჩანგალს შეულებრივად იყენებდა ჩემი ბიჭი. თეფშიდან დაწყებული ჭიქებიც კი აქ მქონდა, წყლის ჭიქები თუ ისინი რა, ეს წვრილმანი რაღაცეები. ყველაფერი მეგობრებო, ჩემი შეძენილი და ჩემი შრომით, ასე ვთქვათ. ასია თუ ისია, კარგად გავართვი თავი ამ ყველაფერს. ანუ იმ პერიოდში, როცა მომიწია ცალკე გადასვლა, მე და ჩემი ბიჭი ხო კორონობის დროს ცალკე გადავედით ქირით, ცხოვრობდით, ყველაფერი ჩემი მქონდა, ყველაფერი აბსოლუტურად. ერთად დაჟე თეთრეულიც კი მქონდა. ერთადერთი აი ეს საბნები და ლეიბები და ბალიშები არ მაქვს. ეხლაც არ მაქვს. ესენი ჭირდება აუცილებლად. არა უშავს, ჯანმრთელობა იყოს. შვიდობა იყოს, რაც მთავარია და ყველაფერი ნელა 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 ეტაპობრივად იქნება. აი ასე.
ერთი წუთით ეს დეტოქსიც გაჩვენოთ. აი. ეხლა აი, ნახეთ. ეს მეყოფა დღეს საღამოთი და ხვალ ხვალისთვის მე კვირისთვის გავაკეთებ კიდე და აუცილებლად გაგიზიარებთ რეცეპტს. აუცილებლად. მოკლედ მე მომწონს ეს დეტოქსი. ოღონდ გაითვალისწინეთ მეგობრებო, ეხლა დეტოქსიო რო როგორ ჩამობნელდა. დეტოქს რო გავიძახი, ვისაც კუჭის პრობლემები გაქვთ, როგორ ჩამობნელდა ხალხო? მოიცადეთ. აკავანთო თუ აკავანთო. ო, ესე იყოს, რა ვქნათ. ვისაც კუჭის პრობლემები გაქვთ, ან ნაღველი გაქვთ გაღიზიანებული, არავითარ შემთხვევაში ეს დეტოქსი არ გამოიყენოთ. ეს იქნება ჩემი რჩევა, იმიტომ რომ შიგნით ძალიან ისეთი ინგრედიენტები აქვს, რომ გაგიღიზიანებს, საშილად გაგიღიზიანებთ კუჭს. აი, ვისაც ხშირად გაქვთ გულძმარვა, ხო? მოერიდეთ ამ დეტოქსს. ანუ ეს არ არის სახუმარო დეტოქსი. მეგობრებო, ეს არ არის ის არ გეგონოთ რაღაცა მართლა ის. ეს არის სერიოზული რაღაცა, ასე ვთქვათ. სერიოზული დეტოქსი. ამიტომ ძალიან სიფრთხილით მე როდესაც ჩავწერ იმას რეცეპტს, როდესაც ჩავწერ, როდესაც გაგიზიარებ, ამ ყველაფერს გეტყვით აუცილებლად, რა უნდა გაითვალისწინოთ, ვისთვის შეიძლება და ვისთვის არ შეიძლება. რა დრო შეიძლება, რამდენი უნდა მიიღოთ, ამ ყველაფერზე აუცილებლად ვისაუბრებ და ასე რომ ვისაც გაინტერესებთ და ვინც ელოდებით დეტოქსის რეცეპტს, ხო? ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინოთ, მეგობრებო. ერთი წუთით. აი ეს. ავედი ხა მე დაგემშვიდობებით მეგობრებო, საქმეები მოგ ჩემი სარეცხი მაგ შეყრილი მანქანაშია. გავფინო ბარემ ხა, რადგანაც აცივ და უკვე გვიანშრება სარეცხი ხოლმე და ცოტა დიდი ხანი უწევს ხოლმე გაჩერება ბალკონზე. გავიქეცი ხა მე დაგემშვიდობებით, დარჩენი დღეს შვიდობიან დღეს გისურვებ, წარმატებულ დღეს გისურვებ და ჯანმრთელობას გისურვებ. რა თქმა უნდა, შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. ნახვამდის.